საგამშვიდობისა. ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. სტუდიაში გენა შონია მუშაობს. არჩილ ხორავა სახელობის სახელოვნებო სასწავლებლის თეატრალური განყოფილების მოსწავლეები თბილისში. მაჩაბელა სახელობის ბავშვთა და მოზარდთა თეატრალური ფესტივალიდან სხვადასხვა მედლებით და ჯილდოებით დაბრუნდნენ. თბილისში მაჩაბელას სახელობის ბავშვთა და მოზარდთა თეატრალურ ფესტივალზე ფოთის არჩილ ხორავას სახელობის სახელოვნებო სასწავლებლის თეატრალური განყოფილების მოსწავლეებმა მიიღეს მონაწილეობა. მაყურებლის წინაშე ნორჩი მსახიობები განყოფილების ხელმძღვანელის გუჯა ქარაიას მიერ დადგმული სპექტაკლით კონკიას წარსდგნენ. წარმოდგენამ ჟიურის წევრებზე დიდი შტაბეჭდილება მოახდინა და ფოთელი ნორჩი მსახიობები სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულებად გამოაცხადეს. საკეთესო როლი მყავს ერთი დედინაცვალს ვინც თამაშობს ჩვენი სახელოვნებო სასწავლებლის თეატრალურმა განყოფილებამ, რომელსაც ყავს საბავშვო თეატრი, მიიღო მონაწილეობა მაჩაბელას სახელობის ბავშვთა და მოზარდთა თეატრალურ ფესტივალზე. ეს ფესტივალი ჩატარდა თბილისში. როგორც აღნიშნე, ბავშვებმა მიიღეს მონაწილეობა ფესტივალიდან. ძალიან კმაყოფილი ვარ, ვინაიდან მივიღეთ ჯილდოები ფესტივალის მთავარი პრიზი, ეს გახლავთ მაჩაბელას ნიღაბი, მივიღეთ პრიზი ქალის საუკეთესო როლის შესრულებისათვის, მივიღეთ პრიზი ჟიურის სიმპატია, მივიღეთ პრიზი მეორე ხარისხოვანი როლის შესრულებისათვის, ორმა მოსწავლემ მიიღო პრიზი, აგრეთვე მივიღეთ პრიზი მაყურებლის სიმპატია. მე მივიღე მონაწილეობა მაჩაბელას ფესტივალზე, დამაჯილდოვენ, ძალიან გახარებული ვარ და მინდა გადავხადო მადლობა გუჯი მასწავლებელს ასეთი კარგი ფესტივალისთვის. მე მივიღე პრიზი ქალის როლის საუკეთესო შესრულებისთვის. მე მივიღე მონაწილეობა ფესტივალზე და დამაჯილდოვეს მაყურებლის სიმპატიით. და ძალიან კმაყოფილი ვარ. დიდი მადლობა გუჯა მასწავლებელს, რომ ასეთი კარგი სპექტაკლი დაგვადგმევინა. გუჯა ქარაია 25 წელზე მეტია, რაც საბავშვო თეატრს ხელმძღვანელობს. ის მოზარდებთან ურთიერთობაში ყველა წრილმანს უკვირდება, ანალიზებს და საპასუხო დიდ სითბოსა და დაფასებას ღებულობს. ამჟამად თეატრალურ განყოფილებაში 30 მოსწავლე დადის. სასმელი წყლის გაზრდილი ტარიფების შესვლასთან დაკავშირებით შესაბამის ინსტანციებში მუშაობა მიმდინარეობს. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა თემა სასმელი წყლის ტარიფების შესახებ. იყო საუბარი, რომ წინა ხელისუფლებისგან დატოვებული ვალის დაფარვის მიზნით ფოთის მოსახლეობას 20 თეთრით მეტი საფასურის გადახდა და ეკისრა. საკრებულოს წარმომადგენლების მხრიდან არაერთხელ გაკეთდა განცხადება, რომ შესაბამისი წერილით უკვე მიმართეს სემექს და უახლეს მომავალში საკითხის დადებითად გადაჭრას უნდა ველოდოთ. ჩვენთან საუბარში სემეგის წარმომადგენელმა გოჩა შუნიამ განმარტა, რომ 2010 წელს ახალი ტარიფები დაუდგინდა გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიას, რომელმაც სატარიფო განაცხადი ფოთის თვითმართველი ერთეულის გარეშე შემოიტანა. ამრიგად ფოთში ისევ ის ტარიფი დარჩა ძალაში, რომელიც ადგილობრივი საკრებულოს მიერ იყო დამტკიცებული. პირველი ტარიფები კომისიის მიერ დადგინდა 2010 წელს და ტარიფები დაუდგინა გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიას, რომელმაც სატარიფო განაცხადი შემოიტანა თვითმართველი ერთეული ფოთის თვითმართველი ერთეულის გარეშე. თვითონ ფოთი ეს იყო ასვლად ნაწილი მთელი სადისტრიბუციონერო კომპანიის, თუმცა ტარიფები დაუდგინდა ამ კომპანიას ფოთის გარეშე. ამ დროს ფოთში მოქმედებდა საკრებულოს მიერ დადგენილი ტარიფები, რომელიც დღესაც მოქმედებს და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა არის კანონიერი. გოჩაშონიას თქმით, ტარიფების შეცვლასთან დაკავშირებით განცხადებით მომართვის უფლება მხოლოდ წყალმომარაგების კომპანიას აქვს. მსგავსი ტიპის წერილი კი სემექსში ჯერჯერობით არ შემოსულა. სატარიფო განაცხადის შემოტანის უფლება ამჟამად აქვს მხოლოდ გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიას. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ახალი სატარიფო მეთოდოლოგიის შემდეგ, რადგანაც იცვლება გარკვეულწილად პრინციპები, ალბათ უპრიანი იქნება, რომ ამ კომპანიამ შემოიტანოს ეს განაცხადი და მხოლოდ ამ შემთხვევაში მოხდება უკვე მთლიანად, მათ შორის ფოთის, ასე ვთქვათ, მოსახლეობისთვისაც ტარიფების, ახალი ტარიფების დადგენა. საკრებულოს სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე მაია ჩხარტიშვილი აცხადებს, რომ საკრებულოს კომპეტენციას აღემატება იმ ტარიფების შეცვლა, რაც წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდში მოქმედმა საკრებულომ დაადგინა. თუმცა სემეკის წარმომადგენლებთან მიღწეულია შეთანხმება, რაც შეიძლება მალე მოხდეს საქართველოში მოქმედ ტარიფებთან ფოთში დაწესებული ტარიფების გათანაბრება. საკრებულოს კომპეტენციას, რა თქმა უნდა, ეს აღემატება ჩვენი გადასაწყვეტი აღარ არის, ჩვენ ვერ შევძლოთ იმას, რაც
ნაციონალური მართლობის საკრებულო მიიღო ესეთი კაბალური ტარიფი ფოთის მოსახლეობისთვის, მაგრამ შეთანხმებული წეულია და კონკრეტულ ირინა მილორავასთან ერთად, სემიკთან ერთად, ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ უახლოეს მომავალში წყლის კომპანიასთან განიხილება ეს საკითხი და სავარაუდოდ ფოთის ტარიფი, წყლის ტარიფი ფოთის მოსახლეობისთვის გაუწევდება დანარჩენი რეგიონების წყლის ტარიფს. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორთან გიორგი კობერიძესთან საუბარში გაირკვა, რომ კომპანია გეგმავს სემექში ახალი სატარიფო განაცხადის შეტანას, რის მიხედვითაც არამხოლოდ ფოთში, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით ახალი ტარიფების დადგენა მოხდება. კომპანია გეგმავს 2017 წელს დაახლოებით ალბათ მაისის თვეში, ზაფხულის მაის-ივნისის თვეში შეიტანოს სატარიფო განაცხადი ტარიფის, ხელახალი ტარიფის დადგენის კუთხით, რომელზეც უკვე იმსჯელებს სემეკი და შესაბამისად დაადგენს განსაზღვრავს ქუთაისისთვის, ფოთისთვის, ყველა იმ ქალაქებისთვის ინდივიდუალურად იმსჯელებს და დაადგენს უკვე ახალ ტარიფს. ეს ტარიფი როგორი იქნება, მე წინასწარ არ შემიძლია გითხრათ. ფოთის მოსახლეობას გაზრდილი ტარიფების გადახდა სავარაუდოდ მომავალი წლის ზაფხულამდე მოუწევს. ახლა კი გთავაზობ ჩვენი პარტნიორი ტელევიზიების მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. ვეტერინარია, კადრების დეფიციტი და სფეროს განვითარებისათვის საჭირო ღონისძიებები კომპანიამ მომხმარებელს ვეტერინარიის მიმართულებით რამდენიმე სერვისს თავაზობს. რა კეთდება საქართველოში ვეტერინარიის სფეროს განვითარებისათვის და როგორია დარგის გავლენა სხვა მიმართულებებზე? ბოლო 3 წლის განმავლობაში განხორციელებული აქტივობები შეეჯამეს დღეს ვეტერინარიის დარგის წამყვანო სპეციალისტებმა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად. მინისტრის მოადგილის განცხადებით, ვეტერინარია ამ ბოლო 15 წლის განმავლობაში ქვეყანაში მივიწყებული მიმართულება იყო, რამაც დიდი საკადრო დეფიციტი გამოიწვია. ღონისძიება კომპანია ინვეტის ორგანიზებით გაიმართა. აღნიშნული კომპანია ვეტერინარიის სფეროში 2001 წლიდან მოღვაწეობს. დღეისათვის ინვესტში 40-ზე მეტი მოქალაქეა დასაქმებული. კომპანია მომხმარებლებს ვეტერინარიის მიმართულებით რამდენიმე სერვისს თავაზობს. უკანასკნელი წლებია, რაც ჩვენ დავიწყეთ აღორძინება ამ დარგის, ისევ გაჩნდა ფაკულტეტები უმაღლესებში და ახალგაზრდებმა მეტი ინტერესი გამოიჩინეს ამ სპეციალობის შესწავლისკენ. თუმცა დეფიციტი კვალიფიციური სპეციალისტებისა მაინც ძალიან დიდია. ამიტომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი ეს არის მეცხოველეობის განვითარება და ამისთვის აუცილებელია ვეტერინარიის დარგის განვითარებაც. ჩვენ ვერ განვითარდები თუ არ განვითარდა ზოგადად მეცხოველეობა საქართველოში. აქედან გამომდინარე ჩვენ პირდაპირ კავშირში ვართ მეცხოველეობის განვითარებასთან, მეფრინველეობის განვითარებასთან და ვფიქრობ ეს არის ის დარგი, სადაც ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. თუ ჩვენ განვავითარებთ ერთ დარგს, ეს იმას ჯაჭვურ კავშირში იქნება მეორე დარგიც და მოხდება უკვე იმ დარგის განვითარება. ჭარბი მარცვლეული, როგორც აღნიშნეს, ჭარბი მარცვლეული ნიშნავს იმას, რომ გვექნება უფრო კარგი მეცხოველეობა განვითარებული. კარგად განვითარებული მეცხოველეობა დაჭირდება ჩვენი სერვისი და აღნიშნული სერვისები. ასე რომ ვთქვათ, ეს დარგები მე ვფიქრობ ურთიერთკავშირში არის და საერთოდ უნდა იყოს პოლიტიკა ისეთი, რომ კომპლექსურად მოხდეს განვითარება დარგების და ეს უფრო ბევრ ეფექტს მოიტანს. კონკრეტულად ერთი დარგის განვითარება მეორე დარგის ხელშეწყობის გარეშე წარმოუდგენელია. ქართულ-ბრიტანული ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება და შეხვედრა ბიზნესმენებთან. ქართულ-ბრიტანული ბიზნეს ურთიერთობები და ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავება იყო საქართველოში ბრიტანეთის ახალი ელჩის ჯასტინ მანკენსმიტისა და ქართული ბიზნესმენების შეხვედრის მთავარი თემა. შეხვედრა ევროკავშირ საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით გაიმართა. მისი ხელმძღვანელი ზვიად ჭუმბურიძის განცხადებით, ბიზნეს ურთიერთობებში მცირე წინსვლა მას მიაჩნია, რომ მდგომარეობის გასაუმჯობესებლად საჭიროა ბრიტანეთთან ეკონომიკური ურთიერთობების გააქტიურება და ადგილობრივი ინვესტორების საქართველოთი დაინტერესება. წარმომადგენლები შეხვდნენ ელჩს, ისაუბრეს ბრიტანულ-ქართულ ურთიერთობებზე, ბიზნეს ურთიერთობებზე. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ სექტემბრის თვეში, 2017 წლის სექტემბერს გეგმავთ ბრიტანეთში
გვინის ფორუმის ჩატარება, სადაც რამოდენიმე ქართული გვინის კომპანია მიიღებს მონაწილეობას. ფიქრობ, ესეთი აქტივობები საინტერესოა მხრივი ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებისთვის და შესაბამისად ასევე განხილული იყო ის საკითხები, რაც ქართულ ბრიტანულ ეკონომიკურ პერსპექტივებს ეხება. იცით რა არის ქართულ ბრიტანულ ბიზნეს ურთიერთობებში? რა თქმა უნდა, წინსვლა არის, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მე ვფიქრობ, რომ უნდა გაიზარდოს ბრუნვა ორ ქვეყანას შორის, სავაჭრო ბრუნვა, და მე ვფიქრობ, რომ ეს პერსპექტივა ჩვენ გაგვაჩნია, ასევე რა თქმა უნდა საინტერესოა ბრიტანელი ინვესტორების მოზიდვა საქართველოში, რაც ჩვენთვის მე ვფიქრობ საცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ბიზნესი ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია ბრიტანეთისთვის, ევროკავშირისთვის და საქართველოსთვის ახლა და მომავალში. Როგორც ბრიტანეთის ელჩი, მე მსურს კიდევ უფრო გავაპარტავო ეს კავშირები. შეხვედრის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ 2017 წელს სექტემბერში ბრიტანეთში ღვინის ფორუმი ჩატარდება, სადაც რამდენიმე ქართული კომპანია მიიღებს მონაწილეობას. კლიმატის ცვლილება და სოფლის მეურნეობა 20 ოქტომბერს სოფლიო სურსათის დღეს აღნიშნავს. 20 ოქტომბერს სოფლიო სურსათის დღე აღინიშნება. თარიღთან დაკავშირებით თბილისში გაერო სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ფაოს საქართველოს წარმომადგენლობის ორგანიზებით ღონისძიება გაიმართა. მსჯელობის მთავარი საგანი კლიმატის ცვლილებასთან სოფლის მეურნეობის ადაპტირებას წარმოადგენდა. აქცენტი პარკოსანი კულტურის მნიშვნელობაზე გაკეთდა. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ 2016 წელს სწორედ პარკოსანი კულტურის წლად გამოაცხადა. ფაოს საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელის თქმით, სოფლის მეურნეობას დიდი პოტენციალი გააჩნია კლიმატის ცვლილების მზარდი ტემპის შესამცირებლად, რისთვისაც წარმოების ადაპტაცია და კლიმატგონივრული პრაქტიკის დანერგვაა საჭირო. ღონისძიების ფარგლებში სტუმრებს ქართული პარკოსანი კულტურებით მომზადებული კერძები წარუდგინეს. პარკოსანი კულტურები წელს გამოცხადებული როგორც ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტად, რომელსაც აქვს ძალიან დიდი კვებითი ღირებულება პირველ რიგში და ძალიან მნიშვნელოვანია ამავე დროს მდგრადი სასოფლო სამეურნეო პრაქტიკის წარმოებისთვის. ჩვენ ამის პოპულარიზაციას, რა თქმა უნდა, ვახდენთ დღევანდელი დღეც ამ პარკოსანი კულტურების პოპულარიზაციასაც ეძღვნება. სამეცნიერო კვლევით ცენტრში მიმდინარეობს მრავალი პარკოსანი კულტურის თესლთა გამოცდა, ისე რომ მომავალში ფერმერებს საშუალება ექნებათ კულტურათა მონაცვლეობის, რაც ნიადაგის პასუხისმგებლობიან მენეჯმენტს გულისხმობს და ასევე კლიმატზე ადაპტირებულ სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის წარმოებას. კლიმატის ცვლილება და მასთან დაკავშირებული ბუნებრივი მოვლენები პირდაპირ ზეგავლენას ახდენს მოსახლეობის სასურსათო უსაფრთხოებას. კლიმატის ცვლილება განსაკუთრებით აზიანებს მცირე ფერმერებს და ღარიბ მოსახლეობას სოფლად, რომლებისთვისაც სოფლის მეურნეობაში დასაქმება არის მათი შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყარო. კლიმატის ცვლილების მავნე ზემოქმედების შესარეგლებლად საჭიროა სოფლის მეურნეობის ადაპტაცია და მისი წარმოების ადაპტაცია და ეგრეთ წოდებული კლიმატგონივრული სასოფლო-სამეურნეო ტექნოლოგიების და პრაქტიკების დანერგვა. პარტია გოგი თოფაძე მრეწველობის ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ ტყემალაძე პოლიტიკიდან მიდის. პარტია გოგი თოფაძე მრეწველობის ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ ტყემალაძე პოლიტიკიდან მიდის. ამის შესახებ ტყემალაძემ კვირას პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, როგორც ტყემალაძემ აღნიშნა, მრეწველები ახალი ძალებით დაკომპლექტებიან. კითხვაზე დაიკავებს თუ არა მისი შვილი პარტიაში ლიდერის ადგილს, ტყემალაძემ განაცხადა, რომ მსგავსი საკითხები პარტიის ყრილობაზე გადაწყდება. მრეწველები არაპირებენ პოლიტიკური არენიდან გაქრობას, ხოლო ის რომ გარკვეულად მე პირადად დაუთმო ადგილი ახალგაზრდებს, ადგილად ფიქრობ ამას და ეს ალბათ ახლო მომავალში გაცხადდება. გორში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს შორის ფეხბურთში ტურნირი ჩატარდა. ამბობდათ, ფეხბურთელთა გუნდები დღეს გორში ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ტურნირი ფეხბურთში გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინიციატივით ჩატარდა. ტურნირში სამი გუნდი იღებდა მონაწილეობას: ქართლი, ლიბერტი, მტკვარი და ლიახვი. შეჯიბრის მიზანს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრაცია წარმოადგენს. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულ გუნდებს, როგორც ფულადი, ასევე სხვადასხვა ფასიანი პრიზები გადასცეს. დღეს ტარდება შეზღუდული შესაძლებლობის პირთა შორის მინი ფეხბურთში ტურნირი, რომელსაც ატარებს გორის რაიონის გამგეობა. შავშანაც ჩატარდა შაში ტურნირი. ყოველ წელიწადს ტარდება ასეთი ღონისძიება გორის რაიონის გამგეობის მიერ.
ტურნირი მიზნად ისახავს შეზღუდული შესაძლებლობის პირების ჩართულობას საზოგადოებაში, ინტეგრაციას, ადაპტაციას. გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ორგანიზებით ტარდება ტურნირი მინი ფეხბურთში, ამუტანტ ფეხბურთელთა შორის. ტურნირის უმთავრესი მიზანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ინტეგრაცია საზოგადოებაში, ამპუტანტთა ფეხბურთის განვითარება, პოპულარიზაცია და ხელშეწყობა, რათა მათ კიდევ უფრო მაღალ სპორტულ შედეგებს მიაღწიონ. ტურნირში მონაწილეობას იღებს სამი გუნდი, ეს არის ქართლი ლიბერტი, ეს არის მტკვარი და ლიახვი. მიზნები ინვალიდ ამპუტანტებისთვის და სხვათაშორის ინვალიდი ჩვენ ყავს აგრეთვე ყრუმუნჩთა ფეხბურთის გუნდი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისინი სახში ისხდნენ, უმოტივაციოდ იყვნენ, მაგრამ ისინი ხომ ხედავთ, აგერ უკვე რამდენი წელია, უკვე მეორე მესამე წელია გამოვიყვანეთ და ჩვეულებრივ საფეხბურთო ცხოვრებით ცხოვრობენ და მათ ცხოვრებას უფრო მიეცა. ლარის კურსი უნდა ველოდოთ თუ არა ეროვნული ვალუტის კიდევ უფრო გაუფასურებას. 1 დოლარის ოფიციალური ფასი 2 ლარი და 86 თეთრია. ექსპერტი ეკონომიკურ საკითხებში დემურ გიორხელიძე ლარის კურსის გამყარებას ეკონომიკის განვითარებას უკავშირებს. ექსპერტი თვლის, რომ დასახვეწია სოფლის მეურნეობა, რათა იმპორტის და ექსპორტის რდამ შემდგომში ხელი შეუწყოს ლარის კურსის გამყარებას. დემურ გიორხელიძეს მიაჩნია, რომ ლარის რყევებში ეროვნული ბანკი არ არის დამნაშავე. მე არ ფიქრობ, რომ განსაკუთრებული თქვათ როლი ამ შემთხვევაში არჩევნებთან იყოს დაკავშირებული, იმიტომ რომ ყველა ფუნდამენტალური პრობლემა, რომელიც არსებობს, გადაუჭრელია, არც ერთი არ არის გადაჭრილი. შესაბამისად, ლარი ძიმე მდგომარეობაშია და იქნება კიდეც, იმიტომ რომ ვალუტის დეფიციტია, იმპორტზე დაკიდებული ქვეყანაა, ექსპორტი იკლებს ახალი მიმართულებებით იმ დარგებში, რომელშიც ჩვენ ნამდვილად გვაქვს კონკურენტუნარიანი შესაძლებლობები, არაფერი ხდება. სასოფლო სამეურნეო პროდუქცია უბრალოდ უხარისხოა, ამიტომ თუ გნებავთ იმ ყბადაღებულ რუსულ ბაზრისთვისაც კი ვერ იქნება ეს პროდუქცია სასურველი, იმიტომ რომ ის უბრალოდ უვარგისია. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. კურსორი ამით ხვალამდე გემშვიდობებათ.